ბორჯომის ჩამომსხმელი ქარხნის თანამშრომლების პროტესტი მესამე დღეა გრძელდება. გაფიცულებმა დღეს პროტესტის განსხვავებულ ფორმას მიმართეს და მსვლელობა მოაწყეს ბორჯომის ნომერ 1-დან მეორე ჩამომსხმელ ქარხნამდე. დღემდე მსვლელობა ექსესების გარეშე ჩაიარა. ახლა დაუბრუნდებით ისევ ლოკაციის ადგილს, სადაც ვყოფებოდით და გავაგრძელებთ აქციას. ხვალ იქნება უფრო მეტად მასშტაბური აქცია. ზეგ უფრო მეტად და ყოველდღიურად ეს აქციები უფრო მეტად გაიზრდება. ანტონ ობოლაშვილის განცხადებები, რაც ნახე, ჩემთვის ის არ უწყობდა ხელს სოციალური დიალოგის წარმოებას. ის ეთანხმებოდა დამსახმებლის იდეას, რომ პროფკავშირების გარეშე უნდა მოხდარიყო შეხვედრა, რაც პირდაპირ არის დარღვევა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციების. პროფკავშირებთან არ ვილაპარაკებ, ნიშნავს იმას, რომ რაღაცა უნდა მოგატყუოს დამსახმებელმა. ჩვენ ამის უფლებას რა თქმა უნდა არ მიცემთ. კაპიტული თანამშრომლების მოთხოვნა უცვლელია. ისინი ისევ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და ხელფასების მატებას ითხოვენ. აქციის მონაწილეები კომპანიასთან მოლაპარაკებაზე წასვლას პროფკავშირების გარეშე არ დახვდებიან. ეს არის მესამე დღე, რაც ჩვენი პროტესტი, კანონიერი პროტესტი გრძელდება. დღეს არის მესამე დღე. Ну, მიუხედავად რამოდენიმე ჩვენგან დათმობის, კომპანიის ადმინისტრაციისგან არ ყოფილა არანაირი დათმობა, ისევ იგივენაირად აგრძელებენ იგნორირებას ჩვენი მოთხოვნების და ნუ როგორც შუამავლის საშუალებით შევიყოთ ჩვენთან შეხვედრა, ოღონდ ჩვენი იურისტის გარეშე და ჩვენ თვლით, რომ იურისტის გარეშე შეხვედრას არანაირი იურიდიული და კანონიერი ძალა და აზრი არ ექნება. ორივე ქარხანაში წარმოების პროცესი შეჩერებულია. კომპანია თანამშრომლებს მეტი პასუხისმგებლობისაკენ და მოლაპარაკებისაკენ მოუწოდებს. აქციის მონაწილეების თქმით, დაშლას იქამდე არაპირებენ, სანამ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება.